ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად ასობით ემიგრანტი უკვე რამდენიმე კვირაა გამოდის. პროტესტის ხმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ისმის. ქართველი ემიგრანტები ყოველდღიურად იკრიბებიან, რათა გააპროტესტონ ხელისუფლების მიერ მიღებული რუსული კანონი. თვეზე მეტია საპროტესტო აქცია იმართება გერმანიის რამდენიმე დიდ ქალაქში: შტუტგარტი, კელნი და ფრანკფურტი. ქართველი ემიგრანტების მოთხოვნა უცვლელია: არა რუსულ კანონს. ისინი ხელისუფლებას მოუწოდებენ არ დაძლიონ პრეზიდენტის ვეტო და უკან გაიწვიონ ანტიევროპული კანონი. აქვს ზეიმობს საქართველოს თავისუფლებას და აქ დგავს საქართველოს თავისუფლებისთვის, რადგან ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომ რუსეთს დაუნებდეთ და ჩვენ ის ხალხი არა ვართ, მონები არ ვართ და არა რუსულ კანონს და მე აქ დგავს საქართველოს თავისუფლებისთვის. ბეჭი გიდგავთ გერმანიიდან ხალხი, შევიკრიბეთ, გიდგავთ ბეჭი და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, უფრო ახალგაზრდებს და ვინც დღას ჩვენს ბეჭი არა რუსეთს და წინ ევროპის. საქართველოს ევროპული მომავლის მხარდასაჭერად აქცია გამართა გერმანიის კიდევ ერთ ქალაქ ჰამბურგში. ქართულმა ემიგრანტებმა უკრაინელ, ბელორუსელ, გერმანელ მოქალაქეებთან ერთად სოლიდარობის მარში გამართეს. აქციას გერმანელი პოლიტიკოსები შეუერთდნენ. ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი მიმართულია არასამთავრობო ორგანიზაციებისა და თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. საბოლოოდ კი კრიტიკულად განწყობილ ნებისმიერ კერძო პირზე მუქრება უცხოეთის აგენტად გამოცხადება. სამოქალაქო საზოგადოების გაყოფა და დასუსტება იყო და არის ჰიბრიდული ომის ნაწილი, რომელიც ასევე მიმართულია ევროპის სხვა საზოგადოებებისკენ. ამ ქვეყნების მამაცი ხალხი იბრძვის ჩვენი საერთო მომავლისთვის, მრავალფეროვანი დემოკრატიული და კონსტიტუციურად ერთიანი ევროპული მომავლისთვის. ის, რასაც ჩვენ ამჟამად ვხედავთ საქართველოში, ასევე გვიჩვენებს, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც ავტოკრატები ძალაუფლებას იტაცებენ. არა რუსულ კანონს შეძახილი იტალიის ქალაქებშიც ისმოდა. ემიგრანტები პროტესტის გამოსახატავად მილანის ცენტრში, დუომოს მოედანზე შეიკრიბნენ. საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით ხელში აქციის მონაწილეებმა მხარდაჭერა გამოუცხადეს თბილისში მიმდინარე პროტესტის მონაწილეებს. მანამდე კი ახალგაზრდებმა მოთხოვნები მილანის უნივერსიტეტის ეზოშიც გაახმოვანეს. ჩვენ დგავართ აქ, რომ ხალხს გასმით თქვათ: არა რუსულ კანონს! არა რუსულ კანონს! არა რუსულ რეჟიმს, რომელიც რუსულ კანონს ქმნის. არა რუსულ რეჟიმს. არა რუსულ რეჟიმს. ილოცავ ისტორიის სწორ ხარეს დგომას. ამ ომს აუცილებლად მოვიგებთ. ეს ომი უკვე მოგებული გვაქვს. უბრალოდ იმად არიციან, იმიტომ რომ მაგდენი გამჭრიახობა არ ყოფნით, რომ ეგ მიყვდნენ, რომ უკვე წაგებული აქვთ ეს ომი. გილოცავთ და ბოლომდე დავდგეთ იმ ხალხის გვერდით, რომელიც ყოველდღე სისხლის ფასად იცავს ჩვენს მომავალს. საპროტესტო აქცია გამართა საფრანგეთშიც. აქციის მონაწილეებმა სოლიდარობა გამოუცხადეს თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციის მონაწილეებს. საფრანგეთში მცხოვრები ქართველები ტრანსპარანტებით ხელში აფიქსირებდნენ პოზიციას, რომ ისინი უარს ამბობენ რუსეთსა და ყველაფერ რუსულზე. ქართველი სტუდენტების სახელით საფრანგეთში მინდა მადლობა მოუხადო ყველა თქვენგანს აქ ჩვენთან ერთად დგომისთვის და გამოხატო სოლიდარობა ჩვენი ქართველი მეგობრების მიმართ, ვინც საქართველოში დღეს ჩვენს ინტერესებს იცავენ. მოგილოცავთ ყველას დამოუკიდებლობის დღეს, გაუმარჯოს დამოუკიდებელ ერთიან საქართველოს. სლავა ჯორჯია, სლავა უკრაინა. მორიგი საპროტესტო აქცია „არა რუსულ კანონს“ გამართა ბარსელონაში საქართველოს საკონსულოსთან. ქვეყნიდან წასული საქართველოს მოქალაქეები ოცნების ხელისუფლებას თხოვენ შექმნას ისეთი ქვეყანა, სადაც ემიგრანტები დაბრუნებას შეძლებენ. აქციას ბარსელონაში სოლიდარობისთვის ესპანელები შეუერთდნენ. გაუმარჯოს საქართველოს ერთიანს, ძლიერს, დამოუკიდებელს და ევროპულს. მინდა ერთიდან რომ ჩვენი ქვეყანა, რისთვისაც იბრძოდა ამდენი წლები აფხაზეთის ომი, აგვისტოს ომი, აღარ დაგჭირდეს ბრძოლა, შევინარჩუნოთ ეს თავისუფლება და მიიღეთ ჩვენ მომავალთაობას, ნათელი მომავალი, ევროპული მომავალი. საპროტესტო აქციები ქვეყნის ფარგლებს გარეთ კვლავ გრძელდება. ქართველი ემიგრანტები გაჩერებას არ აპირებენ მანამ, სანამ მიზანს არ მიაღწევენ და ხელისუფლება რუსულ კანონს უკან არ გაიწვევს.